კაცრად რა პრობლემა ქონდათ? ეგ გაალდა 27 გაუჩერდა. ნორმალ ხალხ უნდა წუდი მაგრამ. უკაცრავად რა პრობლემა ქონდათ თქვენ უბანზე? მაგრამ წესე რა რო უშავდი იმაზე. ნორმალ ხალხ უნდა წუდი მაგ გაიგე? კი არა მეგორე. ყარაჯალის ნომერ 31 საარჩევნო უბანზე და ეხლა გავიგებთ როგორ მიმდინარეობს არჩევნები და რა ტემპით მოდის ამომრჩეველი საარჩევნო უბანზე. ლეილა. არჩევნები და რა მისაჩვენებელი გადაწერია ამ დღეს? არჩევნები უბანი გავხსენით დილის 7 საათზე, 8 საათსა და 20 წუთზე პირველი ამომრჩეველი შემოფრინდა. ჩააგდო პირველი ბიულეტენი და დღემდე, აი ამ დრომდე არჩევნები მიმდინარეობს ყოველგვარი ექსცესების გარეშე, არც ერთი საჩივარი არ დაწერილა, არც განცხადება შემოსულა. აქტივობა დაბალია, ცოტა დაბალია, შედარებით დაბალია ადრინდელ წლებთან შედარებით. და ვფიქრობ, რომ დღეს კვირაა, როგორც ეხლა ჩვენი ხალხი ბაზრის ხალხია, ბაზრით აგრარულ ბაზრებში არიან და ვფიქრობ, რომ სამის მერე, ოთხის მერე აქტივობა ამაღლებდა. ნაკლად. სახელი ბატონო? ლეილა აბდულაევა, 31 საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე. გამარჯობათ. მე ჟურნალისტი ვარ მაინტერესებს დღეს ვისი არჩევნებია თუ იცით და ვის ირჩევთ? ქართულად არ იცით ლაპარაკი? ვის ირჩევთ, ვის? ვისი არჩევნებია? არ იცით? გამარჯობათ. ვისი არჩევნებია, რომ მითხრათ? რომელი დონის არჩევნებია, ვის ირჩევთ? ლაპარაკები ვიცი. ვის ირჩევთ? მაინტერესებს. არ იცით? ვინ გინდა იყო ჩავდი. კაცი გარეთ გავიდა და იგი დაშავდა. ანუ ეს დიახ, დიახ. 104 ამომრჩეველია მოსული. უკაცრავად, თქვენ ამომრჩეველი ხართ, ხო? ამომრჩეველი. ვისი არჩევნებია რომ მითხრათ? ვისი არჩევნებია? ვის ირჩევთ? კანდიდატი არ მაინტერესებს, უბრალოდ ვისი არჩევნებია? არ იცით? სახელი გვარი მითხარით თქვენი. უკაცრავად ვერ გავიგე რომ მითხრათ. სახელი და გვარი მითხარით. ისკანდარობა რამაზან. დიდი მადლობა. წუთით. მაინტერესებს ვისი არჩევნებია, ვის ასარჩევად მოხვედით, ვისი არჩევნებია, ვის ირჩევთ? მე? კი. ოცნების. მაგას არ ვიძახი, აი რომელი რანგის ადამიანს ირჩევთ, პარლამენტარს, დეპუტატს თუ ვის? დეპუტატ. თქვენი სახელი და გვარი მითხარით. სახელი გვარი. ჯემალი. გვარი? ბაირამოვი. გამარჯობათ. ვისი არჩევნებია თუ იცით? არ იცით? არ იცით ვისი არჩევნებია დღეს? ვის ასარჩევად მოხვედით, ვის ირჩევთ დეპუტატს, პარლამენტარს თუ ვის? რომელ კარგია ის მინდა. არა, მაგას არ ვიძახი, უბრალოდ ვის ირჩევთ, პრეზიდენტს ირჩევთ, დეპუტატს თუ ვისი არჩევნებია? ჩემი ვისი არჩევნებია, ჩემი რა რომ. არ იცით ესე იგი. სახელი გვარი მითხარით თქვენი? ვალიდე შუაღე. გამარჯობათ. ვისი არჩევნებია თუ იცით? რომელი? ვისი არჩევნებია, ვისი? რა ვიცი, რომელია? რომელი კარგია? არა, მაგას არ ვიძახი, მე უბრალოდ ჟურნალისტი ვარ და მაინტერესებს ვისი არჩევნებია, ვის ირჩევთ? პარლამენტარს ირჩევთ, დეპუტატს თუ ვის? პრეზიდენტს ვირჩევთ, პრეზიდენტს. პრეზიდენტს. პრეზიდენტ ვინ კარგი ისა? ყველა კარგი, ყველა. ხუთიანი. ანუ თავიდან რო დავიწყოთ, როგორ მიმდინარეობს არჩევნები უბანზე? რამდენი დაკვირვებელი მოვიდა 12 საათისთვის? ისიც მითხარით, რომ გაფრთხილება დაიწერა ერთი და რაზე დაიწერა და რომ აღმოიფხვრა ის? არჩევნები მიმდინარეობს დამაკმაყოფილებლად. 12 საათისთვის მართალია ცოტა ნაკლები მოვიდა შედარებით ამომრჩეველთა საერთო სიიდან, 104 ამომრჩეველი იყო მოსული. მაგრამ დღის მეორე ნახევარში უფრო აქტიურობა, როგორც გასულ წლის გამოცდილებიდან ვიცი. არაფერი ისეთი არ ყოფილა, ერთი გაფრთხილება დაიწერა, რაღაცა გაურკვევლობა მოხდა, რომ ეს სხვა პირადობით მოვიდა და შეეშალა თავისი ძმის პირადობით და იქ ხელი მოწერა დაუხდა, ჩვენ ხმა არ მივაცემინეთ, რა თქმა უნდა, და გავისტუმრეთ, წავიდა. კი, გაფრთხილება ვინ დაწერა და აღმოფხვრა თუ არ პრობლემა მერე? გაფრთხილება დაწერა ბაქრაძის წარმომადგენელმა, სუბიექტის წარმომადგენელმა. თვითონაც მოწმე იყო, რომ ხმა არ მივაცემინეთ და გავისტუმრეთ. სახელი გვარი მითხარით თქვენი და თანამდებობა. 37 საარჩევნო კრიბის თავმჯდომარე.